გამოვლენილი დარღვევების ჯამურმა მოცულობა 21 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. ასეთი დასკვნა აუდიტის სამსახურმა გასული წლის საბიუჯეტო რესურსების მართვის შემოწმების შედეგად გამოიტანა. არაეფექტიანი, არაეკონომიური, არამიზნობრივი ვკითხულობთ დოკუმენტში, რომელიც არ მოიცავს აღრიცხვა ანგარიშების მიმართულებით იდენტიფიცირებულ ნაკლოვანებებს. დარღვევები კატეგორიების მიხედვით ასე იყოფა: შესყიდვების მართვა 11 მილიონი ლარი, საბიუჯეტო რესურსების მართვა 9 მილიონამდე ლარი და აქტივების ნაწილი 1.600.000 ლარი. აუდიტის დასკვნებით დადასტურებულია, რომ სახელმწიფო საბიუჯეტო ორგანიზაციებმა 21 მილიონ ლარზე მეტი გაფლანგეს, ანუ დახარჯეს ისე, რომ ამ თანხას არ მოჰყოლია ეფექტი, არამიზნობრივად, არარაციონალურად, არაეკონომიურად და ასე შემდეგ. საზოგადოებამ კარგად რომ გაიგოს, ეს 21 მილიონი არის ის თანხა, რომელიც ჩვენ შევაგროვეთ და შევიტანეთ ბიუჯეტში. ქართულმა ოცნებამ ეს თანხა გაფლანგა, წაიღო სახლში სხვადასხვა კორუფციული გზებით. რის შედეგადაც ჩვენ მივიღეთ არახარისხიანი ინფრასტრუქტურული პროექტები, დაუსრულებელი ინფრასტრუქტურული პროექტები და მივიღეთ ის, რომ ქვეყანაში ვერ მოგვარდა პრობლემები და საქართველოს მოსახლეობა დარჩა ისევ იგივე პრობლემების წინაშე.